გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. დიდრები დამკრძალავ ბიუროში. ჩვენ ვართ, როგორც მოგეხსენებათ, ინოვაციური დამკრძალავ ბიურო და ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა იმსჯელა თუ როგორ დაგვეკრძალა, ასე ვთქვათ, ბაბუა თქვენი და შეგვიძლია 3D პრეზენტაცია გაჩვენოთ ანიმაციურად გვახაწყობილი რაღაცეები და უშუალოდ როგორ დავინახეთ ბაბუა თქვენის დასაფლავება, აი ამას გაჩვენებთ თვალსაჩინოდ. არა, არა, იცით, პრეზენტაცია არ ჭირდება, პირდაპირ მითხავით რა დაგეგმეთ, როგორ მოიფიქრეთ ყველაფერი. კი ბატონო, მაშინ გეტყვით რომ ჩვენ ესე იგი ვიფიქრეთ რომ ბაბუა თქვენი სურათ ესეც როგორც კი დავინახეთ, ეგრევე ვიხვდით რომ ჩვენი ინოვაციური კუბო, ასე ვთქვათ, ლედნიკი ძალიან მოუხდებოდა რა ბაბუა თქვენს. ნახე უყურეთ ეს კატაფალკა, რომელშიდაც ისმება ბაბუა თქვენი, არის ინოვაციური. ერთგვარი ესეთი დანადგარი აქვს უკან. არავინ არ მიყვება მძღოლის გარდა და ეს დანადგარი ხა რა შვება რა ყვავილებს ისვრის თავისით. და ეს ინტერვალი უშუალოდ ყვავილების გადმოყრის ინტერვალი შეგიძლიათ თავად აკონტროლოთ. გნებავთ 10 წუთიანი, გნებავთ 15 წუთიანი, უბრალოდ 300 ლარით მეტი დაგიჯდებათ. იცით, არ არის საჭირო. ჩაუბრი კატაფალკა იყოს და ვინმეს ვინ გადმოაყრენებს ყვავილებს კაცო. კი ბატონო, ესე იგი ვინმე მაშინ ბავშვები მოგვიწევს, ისევ დაპირთო და არ არის პრობლემა. მაშინ მორიგი ინოვაცია შემიძლია შემოგთავაზოთ, ესე იგი ბაბუა თქვენის ლედნიკს, ასე ვთქვათ, კუბოს, ესე იგი რამდენიმე დრონი უმაგრდება, ასე ვთქვათ და ქვია ამას დრონით გამოსვენება. ეს რამდენიმე დრონი ააფრენს ცაში ბაბუა თქვენს და ტადრიდან ესე დრონებით გადავასვენებთ პირდაპირ სასაფლაოზე და აი არანაირი ადამიანი რესურსი არ დაიხარჯება და ესე დრონებით მასშტაბურად გადავაფრენთ. დიახ. რა დრონები თქვენ ხო არა გაქვთ? კოდარის გამოსვენება მინა უკვე 5 დღეა ველოდები კათაპაკას. დასვენება დამარხვა მინა ის შენახვა კი არა იმის. რატო ეხა რატო ბრაზდებით თქვენ გაბრაზების მიზეზს საერთოდ ვერ ხვდებით, იმიტომ რომ ბაბუა თქვენს დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი დაგზალო ვირუს ინოვაციური მეთოდები და ხერხები ძალიან მოუხდება რა. რა თქმა უნდა, ინოვაციები კაცო, მომიყვანეთ მანქანა თორე მოგიყვათ იმ კუტარს და დაგიტოვებთ. რატო ბრაზდებით? უყურებ თაღლითებს რა. რაი დრონით ის ხო ვერ შევტენე ვერავის რა მოსვენება რა. ვაიმე. ნაისა. ეს ის არ არის როლაპარაკობს მაშინოში. აი როგორ უძლებს ოჯახი. მან დედას ხო იცი მაინც უყვარს თავისი შვილი რა და ყოველთვის უყვარს. ვაიმე, ვერ მოგესალმე. გამარჯობათ. იცი, სანამ დავიწყებ საუბარს, ჰელიკოპტერი გავაჩერე გარეთ და ვინმე ხელს ხო არ შეუშლის. უკაცრავად რა გააჩერეთ? აი, მამასაც თავის ენაზე უნდა ველაპარაკო. ანუ ვერტ ფრენი გავაჩერე და სამეზობლოს ხო რა აწიოკებს, თქო და ხო არ შეუშლის? არა, არა, იყოს, არავის არ შეუშლის ხელს. კაი, შეც რა განერიულებს, რა ტიპი ხარ, კაცო? პილოტი ხო არის შიგნით? კი, კაცო, ზაური შიგნით. ველოდება. დიახ, ნერვიულობ. აბა, რამ შეგვაწუხა, რასთან დაკავშირებით ხართ მოგზანებულები? აი, მე რო ვეღარ უშველით ჩვენ შუშანაბებიას ისე გული მკი. შუშანაბებო, აი. მიზიარებ ქალბატონებო. აი, გამდენწილი სიკო საწალი. 95-ის ასეთი ახალგაზრდები არ უნდა მიდიოდნენ ამ ქვეყნიდან. ზუსტად რა, საერთოდ მილიარდერებისთვის ეს ასაკი ძალიან ცოტაა, იცი? იმიტომ რომ ჩვენ მილიარდელები სადღაც 140 წლამდე ცხოვრობთ. ღმერთო მადლობა ეს ხალხი რომ გამომიგზავნე. კარგი, აბა რას გთავაზობთ, გითხარ? უშუალოდ რა რითხარ დაინტერესებული, მაინტერესებს. სანამ დავიწყებთ, მანამდე თქვენს შესაძლებლობებს ასე თქვა შევატყვი და უკვე მივხვდი რა გნებავთ და პირველი რაც შემეძლია შემოგთავაზოთ, ეს არის დრონით გამოსვენება, ინოვაციური იდეა არის მხოლოდ ჩვენ გვაქვს ეს დანერვი. მოდი გიხვეწები რა დრონი ის დრონი კაცო, შენ მაგაზე არ ინერვიულო ახლა? რა გვინდა იცი შემოკარგო? ანუ ხელი სუფრაზე ვინ არის პასუხისმგებელი? ბოდიში რა ზურგი იცი? არა, ძანდებოდი რას? ხო, ზოგადად ჩვენ გვიყვარს ზურგი ჯდომა და ეს პრობლემა. არანაირი რას გზა? ხო, და ანუ ვინ არის პასუხისმგებელი? ანუ ამ ხელი სუფრაზე რო ვიცოდეთ. ხელი სუფრაზე ჩვენ შეგვიძლია ვითავოთ, არ არის პრობლემა, უბრალოდ ეგეც გარკვეულ თანხებთან იქნება დაკავშირებული. ხა, გამეორებინე. რა თქვით? ანუ თანხებთან იქნება გარკვეულ თანხებთან დაკავშირებული. ერთადერთი რაც პრობლემა არ გვაქვს, რაშიც პრობლემა არ გვაქვს, არის ფული და მაგაზე არ ინერვიულოთ. მოდი ფული საერთოდ ამოიღეთ. კარგი, ერთი წუთი დავიწყოთ ახლა სუფრი. თევზი თუ გექნებათ? თევზი რა თქმა უნდა გვექნება. თევზი გვექნება სუ ახალი თევზი პირდაპირ ფოთიდან. რა? საიმე, საიდან?
ფოთიდან. ფოთი არსებობს კიდე? მე მგონი აღარ არის საერთოდ. რა ფოთიდან? ბარემ ხაშურის ცოცხალიც რო დაგვიდოთ სუფრასთან. კი ბატონო, არ არის პრობლემა. აი მე არის და ვერ დაიგო. ერთი წოთით მომისმინეთ. სუფრაზე თუ იქნება თევზი, იქნება მხოლოდ კომოს ტბის კეფალი. გასაგებია? ჩაიწერეთ რა თქვენ ვერ დაიმახსოვრებთ რო გიყურებთ. კი ბატონო, კომოს როგორ თქვით? კომოს ტბის კეფალი. ხო. კი ბატონო, კომოს ჩავენს და არ არის პრობლემა, კი ბატონო. და ნახოთ. გოგო, რა მაინტერესებს იცი? ეს ქელეხის ამბავში, ეს რო დადის ის ვინც ხემძღვანელობს, რა ხია ეს კაცი, ხო? მაგას რა ქვია, კაცის, კაცი, რო დადიან ეს რაღაც. არა. კაცის თავი? არა. აა, თავის კაცი, თავის კაცი. თუ თავკაცი. თუ არა, თავკაცი არ იქნება. თვითკაცი? არა. კაცის კაცი. კაცური არა. არის კაცური? თავკაცური? თავკაცური. აი კაცური. კაცური იყოს. კაცური. ანუ თავი კაცი, ანუ თავი კაცი, ალბათ. ხო, თავი კაცი იქნება. მოდი თავი კაცი იყოს გუარდიოლა. რა? პეპ გუარდიოლა. გუარდიოლა. ხო, გოგო, აი გალაგებს ტაქტიკას, ყველაფერს თურმე თავის ადგილზე ალაგებს, აყენებს და მივანდოთ შუშანაბებს და ამერომეთილა. შუშანა არის საყურებელი თეატრი და ის დრონით გამოსვენება თუ არ ჩავს? დრონი ერთმანეთით რა? გაფმინდა ეს შენი დრონი. იცი რა დაგჭირდება თათუ? მაცივარი. კაი გოგო, მაცი არა რა, მაცივარი გეტყვი მაგას. ოდიში რა ზევიდან რო გიყურებ. არა. ის რა ქვია, ჩემ ქმარმა ანტარქტიდა ერთი კვირით იქირავა. ანტარქტიდა იქირავა. და პირდაპირ მან გადავასვენებთ რა. ხო, მაგრამ ხალხი როგორ მოვა? ვაიმე გოგო, უფასოფრე რაღაც სპეცრეისებს დავნიშნავთ და კარგი, გავიგე, მაგრამ სამშაბათია და ხალხი მუშაობს მაგ დღეს. კაი, ხალხი მუშაობს. ვაიმე ხალხი. აი, სააც. კარგი, აბა რა შემოთავაზე. ჩაინიშნე, ხა ყველაფერი ასე ლაპარაკობდით, თან ვინიშნავდი. ხო, უნდა ჩაინიშნო, ჩაიწერო. მაინტერესებს, ქელეხს რამდენ კაციას ფიქრობთ? ა ქელეხსებს ხო, აი მე დავიწყე დათვლა, ანუ რამდენი ადამიანი გვინდოდა დაგვეპატიჟა და რაღაცა ძალიან ავირია და ავიხლართე და მოდი ვინმე რო არ გამოგრჩეს, მთელი დედამიწა რო დავპატიჟოთ. ხო დაო, მაგრამ მთელი დედამიწა წავკიში რანაირად ჩამოვა. ხო, მაგრამ ვინც ჩამოვა, ჩამოვა. ხო, მამე მართალი ხარ. სხვათა შორის გოგონებო, ეხლა მე თქვენ გისმენთ და რახან ასეთი მოთხოვნები გაქვთ, დრონით გამოსვენება იქნება იდეალური თქვენ. მე მარა გაა საქმე რა არის? დრონი რა ხდება? გამაგები. ამ დრონის მიმართულება. არა, ერთი წამით. ეს დრონი შეთავაზეთ ვინმე ღარიბებს. არა, ერთი წამით ახლა უყურეთ რა, რატო გჭირდება დრონით გამოსვენება? დრონით უყურეთ ეს რამოდენიმე დრონი ხო კატაფალკებს, ესე თავში ბოლოში რამოდენიმე 5-6 გვა გათვლი. ხო, აიწევა ჰაერში ეს კატაფალკა. ზემოთ და უყურეთ მიცვალებული ხო ცაში მიდის. და შესაბამისად ეს პერფორმანსი იქნება ერთგვარი შოუ პერფორმანსი, იმის აილუსტრაციოთ რომ მიცვალებული მიდის ზეცაში. იდეალური იცი ახლა შუშანა უნდა ავაფრინოთ კაცო. არ უნდა შუშანას ფენ არ უყარდა ჯერ ესეთი. მე მაქვს ესეთი ძალიან კარგი იდეა, ახლა მომივიდა ამ წამს. ანუ დაკრძალვის დროს სუ 25-ებმა რომ გადაიფრინოს ცაზე, გაუშვან თეთრი და წითელი კვამლი. მაიმე. მე ეს კვამლი გაიფანტოს. აი. და შუშანას სახე გამოისახოს თავის შლაპით. მაიმე. არის შესაძლებელი. ცით რა არის შესაძლებელი ჩვენს დამკრძალებულ ბიუროში ყველაფერია, უბრალოდ გარკულ ხარჯებთან არის დაკავშირებული ახლა ეგ და. აი, კიდე ფულზე ველაპარაკებ, ღმერთოჩ. მაგრამ არ არის მეთქი პრობლემა, ხო? სადღაც 500,000 დაგვიჯდება. ავანსად მედავდებ 500,000, რა პრობლემაა? კი ბატონო. ეხა შემაგით. რა? ანუ მე დავდებ, მაკნინე, თუ რა ხდება? ანუ შენ რატო დადებ? შეხო იცი რომ ხურდა ყოველთვის მიყრია. ანუ გინდა თქვა რომ შენ გადაიხდი? ანუ გადავიხდი, რა პრობლემაა საყვარელო? აი, გადაიხდი. იმიტომ რომ შენ შეიძლება შენ გიჭირს ახლა ჩემთან შედარებით და მე უკვე მიდი გადაიხარ. ხო, გადავიხდი, რა პრობლემაა? გადაიხარ. კი ბატონო. ხო, გადავიხდი. იხდით რომელი?
ბარათით თუ შეიძლება. მე მომათხოვე და აქ გავატარებ. და აი დაადეთ, დაადეთ აი. იცით არ გაატარა, აი თანხა არ არის ანგარის ზეო აქ მიჩვენებს და აიმე. რას ქვია არა, არა, როგორ არ არის, კაცო? აიმე. არა, ეთყობა ტერმინალის ბრალია, ერთი წუთი, თორე თანხა როგორ არის? აიმე, კარგი, ქალო, ანგარიშზე ფული არ გაქვს და მე მეყელყელავებია? არა მაქვს, ქალო, რას ქვია? Ну, არა, ფაქტია, ეხა არ გაატარაო კი. დააბრალე ეხა ტერმინალში. მე ყოველთვის. Су ესეთი გაღლეტილი იყავი თავიდანვე რა. ვინ არის, ქალო, ღარიბი, შენი სიღარიბის სუნი ერთად მომდი. შემორის და სიღარიბის სუნი. აიმე, ჩემზე ლაპარაკო, ქალო, ღარიბი ხარ, აბა რა ხარ, დღემდე დუსტი გაყრია თავზე, რომ ტილები არ შემოგაღოღდეს, ესე, შე, სართიჭალელო, შე, დიდი ხანი აი იორში აღარიბ, ან სარეცხის საფნის მემწვანილეებთან ერთად. აიმე, შე, საცოდაო, მართ ეხლა არ მიდა ამ ადამიანთან, რა. რა, მითხარი. ტილელა ჩვენ გაგიჩნდა და მერე მოედო დანარჩენ სოფლიოს. ვაი, შენ ვის ელაპარაკები, ქალო? შე, გომბორის ტეკის ეს მუშაკო შენ, დიდი ხანია ორლარად აღარ აღებ ამ შლაგბაუმს, დიდი ხანია. აი ამას შენ ეხლა მართლა აღარ გაპატიე. რა, ქალო? არ გაპატიეებ, იმიტომ რომ შენ ძალიან კარგად იცოდი, რომ გომბორის ტეკი ჩემთვის წმინდა. აი ხარ ახლა. ოჩა, აი აქ დამთავრდა ყველაფერი. აი მე რა უთხარი ეხა ისეთი განსაკუთრებით თათი დამელოდე რა. ვაიმე, ქალბატონო, ერთი ძამ მიხვეთო. არ დაგეყარდი. ქალბატონო, ერთი ძამ. ქალბატონო, დრონით გადავიღოთ მაინც, გეხვეწებით. ეს დრონები რამეში გამომაყენებინეთ ხალხი არ ხართ? გადაცემის პარტნიორია Coca-Cola.